KKG, ახალი სარჟანტო, რომელიც ჩვენ მოქართში ინფოცხრის ჟურნალისტებისთვის საქმიანობაში ხელი შეშლითაა დატოვებული. რუნა, რომლის სავარაუდო სახელია ნინო კაპანაძე, ინფოცხრის ჟურნალისტს შეურაცხყოფას აყენებს და მის გაუნათლებას უწოდებს. შენ იცი თუ არა რა არის დედუქციური მოთეთრო? შენ თუ ამ კითხვაზე მიპასუხე, მე თქვენის აგენტოს წინაშე პირობას დო, რომ ყველა კითხვას გავცემ პასუხს. დედუქციური მეთოდი რა არის? დედუქციური მეთოდი. კაი, უეტერგეიტი რა არის მითხარი? კაი, მაშინ მარტო მითხარი, ჯეკ ლონდონი ვინ იყო და დავამთავრე ფლაპარაკს. ჯეკ ლონდონი გაუნათლებელი რო ხარ იმის? რა არის დედუქციური მეთოდი მითხარი? დედუქციური მეთოდი რა არის მითხარი? მითხარი, მაინტერესებს რა არის დედუქციური მეთოდი, იცი? მე ვიცი რომ შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. 9 კლასის. შენ გაქვს 9 კლასის ატესტატი. რაზე უნდა გელაპარაკო? მიპასუხე, რა არის დედუქციური მეთოდი? იცი რა არის დედუქციური მეთოდი? მიპასუხე. შეხარ გაუნათლებელი ჟურნალისტი. შეხუდრები ამჯერად ინციდენტის გარეშე ოკუპირებული ტერიტორიების მოსაზღვრეს სოფლებს ქართული ოცნების წევრები და გიაყარყარაშვილი სტუმრობდნენ. მერეთი, კარბი, დიცი, ქორდი, არბო. ადგილობრივებთან ერთად შეხუდრებს ამჯერადაც რწმუნებულები და მათ მიერ მიყვანილი პირები ესწრებოდნენ. შეხუდრაზე ქორდის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულს არ დაუმალავს, რომ თბილისის ნაცვლად კოალიციის წევრებს ცხინვალიდან ელოდა. ელოდებოდი ოკუპირებული ტერიტორიიდან შემოვიდოდნენ ესენი. იმიტომ ესენია რუსეთის მეოცნები ხალხი. მეოცნები ხალხი. დადიან, დადიან, ხო? აგე სოფელ დადიან. თამათ ხალხთან, ხალხთან ერთად დადიან. სოფლის ხალხს რატომ არ ეკითხებიან? რატომ არ ეკითხებიან? აგე სოფლის მოსახლეობას გათახეთ, ვინც არის. აი შეხედეთ თქვენ თვითონ უთხარით, რა შეუბნებია? უთხარით, არ უნდა ეს ხალხის ბაბო, არ უნდა. იმიტომ შენ აი შენ შეიძლება გინდოდეს ბაბო, რა ვი, რამდენი გასწრებ, ვერ ხული მოწეს? ჰა? რა მე ფული არ არის არ მაუციარი. სადაური ძანები, სადაური ძანები. სადაური ხა? განიცენი მან. იცი თქვენ ამ მთელი ღამე სოფელს არაზინა. მთელი ღამე არაზინა. მილიციისა ეშინიან ჩილო. მილიციისა ძალიან უკანონოთა ჟიან ხალხსა. სად არის ერთ-ერთი მაინც აკვავდეს ჩვენი დამცველი? ფილისის საქალოქო სასამართლომ ტელეკომპანია მაესტროს მიერ შემოტანილი ანტენების დაყადაღების მოთხოვნასთან დაკავშირებით პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. სასამართლოს ინფორმაციით, მთავარმა პროკურატურამ ყადაღის დადების თაობაზე სასამართლოს ელექტრონული წარმოების პროგრამით მიმართა და აღნიშნული შუამდგომლობა ზეპირი მოსმენის გარეშე განიხილა და დააკმაყოფილა. მაესტროში აცხადებენ, რომ თეფშების დარიგებით თავისი არეალის გაფართოების ბას ცდილობენ და სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებენ. თელ სოფლიოში ყველა საკაბელო ტელევიზია, მათ შორის საქართველოში, ცდილობს გააფართოვოს თავის არეალი. ამერიკაში მაგალითად CNN-ი არის საკაბელო ტელევიზია, რომელიც ცდილობს ყოველმხრივად რაც შეიძლება მეტ ტელევიზორში იყოს მიწოდებული მის სიგნალი. მაესტრო არ არის სიხშირული ტელეკომპანია. ერთადერთი საშუალება, რითი ჩვენი მიღება შეიძლება, ეს არის თეფში. ამ არჩევნების მოსყიდვის მორიგი ფაქტები ამჯერად თიანეთში გამგეობის თანამშრომლები მხარდაჭერის სანაცვლოდ მოსახლეობაში ფულს არიგებენ. ცხეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებულ ინფორმაციას რაიონში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებისთვის ფულის დარიგების შესახებ თიანეთის მოსახლეობა მეცხრე ახთანაც ადასტურებს. განცხადებები დააწერნეს ვიღაცებს, რომ 200 კერა 300 ლარები გამოუწერეს. აქედან ალბათ რავიც ვიღაცა მის ასლარები მოტეხა და თვითონ დაარიგეს მისეს, ვისაც ისაქნეს. თავიანთ მომხრეებზე რა, 200 ლარები მისე. ადგილობრივების თქმით, მართველი პარტიის მხარდაჭერის მოთხოვნით, მოსახლეობის ნაწილს 10-დან 200 ლარამდე თანხას გამგეობის თანამშრომლების თავაზობენ. დაიგი არიგები რა, ვიღაცას პატარა ბიჭებს აიჭერენ, ფულს ჩაუდებენ, რომ აი ჩვენ ხარეზე იყავი, ან ლუდის ფულს ლიცემენ, ასიგარეთს, ეგეთ რაღაცებს თამაშობენ. ჩაქვის ოაზისიდან ბაზალეთის დასასვენებელ კომპლექსში დასვენება, ღირსების ორდენი, ფული, ეს ყველაფერი სკოლის ნაციონალურ დირექტორებს. მართველი პარტიის კოორდინატორი, დირექტორები აჭარული არდადეგების შემდეგ უკვე ბაზალეთის ტბაზე ისვენებენ. დაახლოებით 4 საათიანი შეხვედრის შემდეგ განათლების ახალი მინისტრი რუსთავის საჯარო სკოლების დირექტორებს დაემშვიდობა. ნაციონალური კოორდინატორი დირექტორები კი საკონფერენციო დარბაზიდან ბაზალეთის ტბის ნაპირისკენ გაემართნენ. საჯარო სკოლების დირექტორთა შეხვედრა და დასვენება ბაზალეთზე მედიისთვის დახურული და უფრო მეტიც დასაიდუმლოებულია. თუმცა ბაზალეთის საგზურამდე საჯარო სკოლების ნაციონალური კოორდინატორები ქვემო ქართლის გუბერნატორმა ღირსების ორდენით, პრეზიდენტმა კი 600 ლარი დაასაჩუქრა. დირექტორებს ეს თანხა პირად ანგარიშებზე პირდაპირ პრეზიდენტის ფონდიდან გადაერიცხათ. 17 სკოლის დირექტორი დაჯილდოვდა ღირსების ორდენით. ღირსების ორდენოსანი დირექტორი ირმა მიმინოშვილი ქვემო ქართლის გუბერნატორის პირველ მოადგილესთან ერთად, ღირსების ორდენოსანი დირექტორი სვეტლანა ბიწაძე, ფოტო სავარაუდოდ ჩაქვში, ნაციონალური კოორდინატორების შეკრებაზე გადაღებული. გურანდა სირბილაძე, ღირსების ორდენოსანი კოორდინატორი დირექტორი ქალაქის მერთან და ვიცემერთან ერთად წვეულებაზე. ირმა მიმინოშვილი ასევე ღირსების ორდენოსანი კოორდინატორი დირექტორი გუბერნატორთან ერთად.